ეხლა წინა ვიდეოში რაც გავარჩიეთ, არის მონოპოლისტისთვის. ვახსენეთ მანამდეც, მაგრამ მაინც ხაზი გავუსვათ, რომ ეს სურათი, რომ აი გვაქვს გრაფიკი ზღვრული შემოსავლის, რომელიც ორჯერ მეტი დახრილობის მქონეა ვიდრე მოთხოვნის გრაფიკი. ეს არის მონოპოლისტისთვის და ეს არის განზოგადებადი ცალკე ვიდეოს ჩავწერ, რომელიც აუცილებელი არაა ნახოთ, მაგრამ საინტერესოა კალკულუსის გამოყენებით შეგვიძლია უფრო ზოგადი სურათი ვნახოთ. მაგრამ განსხვავებული იქნება საერთოდ სურათი, თუ მონოპოლიის ნაცვლად გვაქვს სრულყოფილი კონკურენცია. ანუ მეორე ბოლო სპექტრის. იმიტომ რომ მონოპოლიის შემთხვევაში მონოპოლისტი არის თვითონ ბაზარიც პრაქტიკულად, ან უпростоად რომ ვთქვათ, ერთადერთია ბაზარზე და მეტნაკლებად ადგენს წესებს. და რაც შეეხება სრულყოფილ კონკურენციას, მაგალითად რომ განვიხილოთ ეს კომპანია, რომელიც ფორთოხლებს ყიდის ამ ბაზარზე, სულ სხვანაირი სურათი იქნება მისთვის ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ განსხვავებით მონოპოლიისგან როცა ხარ სრულყოფილ კონკურენციაში, ხარ ფასის მიმღები. ან თქვათ 3 ლარი რომ ავიღოთ კილოგრამზე პირობითად, შეხედავს ეს კომპანია ამ გრაფიკს და იტყვის, ხო, 3 ლარი უნდა დავადოთ ჩვენც, იმიტომ რომ ვართ სრულყოფილ კონკურენციაში და ვართ ფასის მიმღებები. შესაბამისად, რაც არ უნდა აწარმოო, თქვათ აწარმოებ 2000 კილოგრამს დღეში, ხო, 2000 კილოგრამ ფორთოხალს. ცოტა რომ მოუმატო და 2000 აწარმოებ და იღებ კილოგრამში 3 ლარს, ხო? ოდნავ მეტი რომ აწარმოო, ისევ კილოგრამში 3 ლარს აიღებ. ანუ შენთვის სურათი არ იცვლება, იმიტომ რომ ხარ ერთ-ერთი მონაწილე სრულყოფილ კონკურენციაში და ხარ ფასის მიმღები. და როგორც ვნახეთ, მონოპოლისტის შემთხვევაში ეგ ცვალებადია, ხო? იმის მიხედვით თუ რას აწარმოებ, რადგან მთლიანად შენ განსაზღვრავ ბაზარს რაღაც დონეზე, სურათი იცვლება. ახლა ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ფირმა ცდილობს რომ მოგება გაზარდოს. ანუ მოგების ოპტიმიზაციას ცდილობს და არა შემოსავლის მაქსიმიზებას რომ ცდილობდეს, უბრალოდ იტყვის რომ ხო აი აქ რაც არის ეგ მნიშვნელობა მინდა, მაგრამ თავი ის კი არა შემოსავალი რა იქნება, თავია მოგება რა იქნება, ხო? და ამისთვის გჭირდება რომ შეადარო ერთმანეთს ზღვრული შემოსავალი და ზღვრული ხარჯი. ახლა ვთქვათ, გამოვიკვლიე მე ამ ფირმისთვის როგორ გამოიყურება ზღვრული ხარჯის გრაფიკი და აღმოჩნდა რომ გამოიყურება ასე. ეს არის MC, ანუ marginal cost. საქმე ისაა რომ ეს ზღვრული ხარჯის გრაფიკი, რადგან მონოპოლიაზე გვაქვს საუბარი, რეალურად წარმოადგენს მთელი ბაზრისთვისაც ზღვრული ხარჯის გრაფიკს და არა მხოლოდ ამ ფირმისთვის, იმიტომ რომ მონოპოლისტზეა საუბარი. რაც ნიშნავს რომ ეს შეიძლება გახსოვთ, გვიხსენებია წინა ვიდეოებში, თუმცა არ მახსოვს რამდენი ვიდეოს წინ, ასევე წარმოადგენს მიწოდების გრაფიკს ამ ბაზრისთვის. ესე იგი ეს არის ასევე მიწოდება. ანუ პრაქტიკულად იდეა არის აქ, რომ თქვათ კიდევ 1 კილოგრამი თუ გინდა რომ აწარმოოს, რა ხარჯთან არის ასოცირებული კიდევ 1 კილოგრამის წარმოება. ახლა როგორ უნდა შევხედოთ ამ სურათს? ისევ თუ ცოტა დამაბნეველია ეს, ანუ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ არაფერს არ ვაწარმოებ. მაშინ პირველი კილოგრამი რომ ვაწარმოო, აი ეს გრაფიკი მიჩვენებს დაახლოებით რამდენი დამიჯდება მაგ პირველი კილოგრამის წარმოება, დამიჯდება დაახლოებით კილოგრამზე ლარი. მაგრამ ამ დროს აი ეს ყვითელი გრაფიკი, რომელიც ზღვრული შემოსავლის გრაფიკია, მიჩვენებს კილოგრამზე რამდენს მივიღებ შემოსავალს, დაახლოებით 6 ლარს. შესაბამისად, დასაწყისში ძალიანაც მაწყობს რომ ვაწარმოო, ანუ ნულიდან რეალურად გადავიდე რაღაც რაოდენობის წარმოებაზე, იმიტომ რომ მაგალითად ერთ-ერთეულამდე, ანუ რეალურად 1000 კილოგრამამდე თუ მოვალთ, ანუ ამ პირველი 1000 კილოგრამისთვის, აი ესე თითო კილოგრამად რომ დავყოთ, აი ამდენი იქნება ხარჯი, ანუ რა თქმა უნდა ეს პატარ-პატარა უბნებად რომ დაყო უკეთ გამოჩნდება, მაგრამ ძირითადი იდეაც იგივეა, ხო, ესე ნულიდან 1-მდე რომ განვიხილოთ, ანუ 1000-მდე. რომ აი ეს გრაფიკი შეესაბამება პირველი 1000 კილოგრამის ხარჯებს და არის კილოგრამზე ლარი და ცოტა მეტი კილოგრამზე ლარი და ცოტა მეტი კილოგრამზე, აი აქამდე რომ მოდიხარ ლარი და კიდევ 9 დაახლოებით, ხო? და ამ დროს შემოსავალი ზღვრული არის ძალიან ბევრი, ანუ გაცილებით მეტი არის, უბრალოდ გრაფიკებს რომ უყურებთ, აი ეს ყვითელი ხაზი უფრო ზემოთაა ვიდრე სტაფილოსფერი. ანუ პირველი 1000 კილოგრამის წარმოება გაწყობს და რეალურად გაწყობს კიდევ, იმიტომ რომ აი ამ წერტილზე, ანუ როცა 2000 კილოგრამს აწარმოებ, ერთმანეთს ემთხვევა ზღვრული შემოსავლის გრაფიკი და ზღვრული ხარჯის გრაფიკი. ანუ ეს ნიშნავს რომ 2001 კილოგრამს თუ აწარმოებ, მაგ 2001 კილოგრამისთვის უფრო მეტი იქნება ზღვრული ხარჯი, ანუ უფრო მეტს დახარჯავ, ვიდრე შემოსავალს მოგიტანს. ანუ უკვე აღარ გაწყობს რომ 2000 კილოგრამზე მეტი აწარმოო, მაგრამ არც 2000 კილოგრამზე ნაკლების წარმოება გაწყობს, იმიტომ რომ ბარემ მეტი აწარმოე და
კიდევ უფრო მაინც შემოსავალი გექნება, ხო? ანუ რატომ? იმიტომ რომ მაგალითად, თქვა აი აქ რომ გავჩერდეთ რაღაც 1.5 კილოგრამით, რაც 1.6 რომ ვაწარმოოთ, რატომ გავჩერდეთ? ხო? იმიტომ რომ კიდევ ცოტა თუ წავედით წინ, ისევ ამ დამატებითი კილოგრამებისთვისაც უფრო მეტ შემოსავალს მივიღებთ ზღვრულად, ვიდრე ხარჯი გვექნება. ანუ ღირს რომ შევავსოთ იმ წერტილამდე, სანამ არ გადაიკვეთება ეს ორი გრაფიკი ერთმანეთთან. და ახლა უნდა დავაკვირდეთ ერთ საინტერესო რაღაცას. ეს რომ იყოს სრულყოფილი კონკურენცია, მაშინ განსხვავებული სურათი გვექნებოდა წონასწორული ფასის და რაოდენობის მხრივ, ხო? გავიხსენოთ, რომ როცა გვაქვს სრულყოფილი კონკურენცია, უბრალოდ მოთხოვნა მიწოდების გრაფიკს უყურებთ და მაგათი გადაკვეთის წერტილი წარმოადგენს წონასწორულ ფასს და წონასწორულ რაოდენობას, რაც ახლოს არის 3-თან ორივე მხრივ, ხო? ანუ 3 ერთეული, ანუ 3000 კილოგრამი და 3 ლარი კილოგრამზე. მაგრამ ამ დროს ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ, არის რომ რადგან მონოპოლისტის გრაფიკს უყურებთ, მონოპოლისტი რასაც აკეთებს, არის რომ უბრალოდ ოპტიმიზებას უკეთებს თავის მოგებას, შესაბამისად, გადაკვეთის წერტილი მისთვის არის ზღვრული შემოსავლის და ზღვრული ხარჯის გრაფიკების. ანუ, რადგან ესაა გადაკვეთის წერტილი, ამ წერტილს რა რაოდენობაც შეესაბამება, იმას აწარმოებს და ეს არის ეგ რაოდენობა, ხო? ანუ 2 ერთეულს აწარმოებს, ანუ 2000 კილოგრამ ფორთოხალს და თუ დაუკვირდებით ახლა ამ სურათზე, ესე იგი, აი აქ გვაქვს, ანუ ფას ზემოთ და მოთხოვნის გრაფიკს ქვემოთ გვაქვს მომხმარებლის სიჭარბე. მას ფერები უნდა მოვიფიქრო აქ. ეს არის მომხმარებლის სიჭარბე. ესე. და ამის ქვემოთ და ზღვრულ ხარჯ ზემოთ გვაქვს ფერები მოკლედ. გვაქვს მიმწოდებლის სიჭარბე, არის დავაჭერ უფრო ვითომ დაჭერა ცვლის ციფრულ ტექნოლოგიაზე რამეს. თან არ ჩანს კარგად, იმიტომ რომ ეს ფერიც არის იგივე. მწვანე იყოს მოდი. ხო, მოკლედ გავწელე ამის კეთება, მაგრამ ეს არის მიმწოდებლის სიჭარბე და თან ჩანს რომ მიმწოდებლის სიჭარბე უფრო გაზრდილია და მომხმარებლის უფრო შემცირებული. და საბოლოოდ რაც გვაქვს ამის გამო არის საერთო დანაკარგი. და თუ დაუკვირდებით, ეს რომ ყოფილიყო სრულყოფილი კონკურენცია, მაშინ საზოგადოება მიიღებდა კიდევ აი ამას, აი ამ სიჭარბეს, რომელიც ახლა დაკარგულია და ეს არის წმინდა დანაკარგი. მაგრამ სამაგიეროდ ეს მონოპოლისტს აწყობს, იმიტომ რომ ამ დანაკარგის ხარჯზე რეალურად დაუკვირდებით და ჩანს რომ აი ეს, ზოგადად სამივეს მივაწერ ყველაფერს, ხო? ანუ ეს არის dead weight loss, ძალიან დამაბნეველი ტერმინია, ამიტომ მირჩევნია ეწეროს ხოლმე ინგლისურადაც, ანუ საერთო დანაკარგი. ეს არის საერთო დანაკარგი. შემდეგ ეს არის producer surplus, ანუ მწარმოებლის დანაზოგი. და ეს არის consumer surplus, CS, ანუ მომხმარებლის დანაზოგი.